Eurobasket 2017-ის ჯგუფური ეტაპის პირველ მატჩს საქართველოს ნაკრები ლიტვის ეროვნული გუნდის წინააღმდეგ გამართავს. ლიტვა 2015 წლის ევროპირველობის ვიცე-ჩემპიონია და ჯგუფის ერთ-ერთ ფავორიტად მოიაზრება. ეს გუნდები აქამდე 5-ჯერ შეხვდნენ ერთმანეთს, 4-ჯერ ამხანაგურ მატჩებში, ერთხელ კი წინა ევრობასკეტზე. 2015 წლის კონტინენტის პირველობის მერვედფინალში ლიტველებმა ქართველები 85-81 დაამარცხეს. არაოფიციალური მატჩებიდან კი საქართველომ მხოლოდ ერთხელ მოიგო, სულ ცოტა ხნის წინ ლიტვაში გამართულ საერთაშორისო ტურნირზე, ანგარიშით 81-70. მოსამზადებელ ეტაპზე გამართული 9 ამხანაგური შეხვედრიდან ლიტვამ 4-ჯერ მოიგო და 5-ჯერ დამარცხდა. უკეთესი მაჩვენებელი აქვს საქართველოს 7 მოგება და 2 წაგება. ჩვენს მეტოქეს პრობლემები აქვს შემადგენლობის მხრივ. თავარ მწვრთნელს დარინიუს ადომაიტის ბოლო მომენტში ლუკას ლეკავიჩიუსის შემცვლელის მოძებნა მოუწია, რადგან ამ უკანასკნელმა ტრავმა მიიღო. გუნდის დახმარებას ვერ შეძლებენ დომანტას საბონისი, პაულიუს იანკუნასი, ანტანას კავალიაუსკასი და რენალდას სეიბუტისი. თავარი ფიგურა ლიტვის ნაკრებში ამ ევრობასკეტზე იონას ვალანჩუნასი იქნება. მასთან ერთად დიდი დატვირთვა მოვა მანტას კალნიეტისსა და დონატას მონტეიუნასზე. საბონისისა და იანკუნასის არყოფნაში მეოთხე ნომრის პოზიციაზე გაჩენილი სიცარიელის ამოვსებას სწორედ მონტეიუნასი შეეცდება. მნიშვნელოვანი იქნება მინდა უგას კუზმინსკასის თამაშის ხარისხიც. გუნდის ახალი კაპიტანი მანტას კალნიეტისია, რაც შეეხება მწვრთნელს, 2016 წელს დარინიუს ადომაიტისმა ამ პოსტზე იონას კაზლაუსკასის შეცვალა, თუმცა გუნდს სახე და თამაშის სტილი შეუნარჩუნა. ლიტვის ეროვნულ ნაკრებს ევრობასკეტი 3-ჯერ აქვს მოგებული. 2-ჯერ გასული საუკუნის 30-იან წლებში, ბოლოს კი 2003 წელს, როცა ფინალში ესპანეთი 93-84 დაამარცხა. გუნდს ასევე 3-ჯერ აქვს მოგებული კონტინენტის პირველობის ვერცხლის მედალი, ჯერ 1995 წელს, შემდეგ კი ზედიზედ 2013-სა და 2015 წლებში. წინა ევრობასკეტის ფინალში ლიტვამ ესპანეთთან 63-80 წააგო. 2007 წელს გუნდმა ევროპირველობაზე ბრინჯაოს მედალი მოიპოვა. ოლიმპიურ თამაშებზე ლიტველებს 3-ჯერ აქვთ მოგებული ბრინჯაო. მსოფლიო ჩემპიონატზე კი ერთადერთხელ შეძლეს საპრიზო ადგილზე გასვლა. 2010 წელს მათ ტურნირი მესამე ადგილზე დაასრულეს.